რა უნარჩვევებს დაეუფლებიან სტუდენტები? გიორგი, თქვენგან დავიწყოთ მოგესალმებით დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით წარმოვადგენ ფინანსების პროგრამას ბრიტანულ უნივერსიტეტში. ზოგადად უნდა აღვნიშნოთ, რომ აღმასრულებელი ტიპის სამაგისტრო პროგრამა არის სიახლე საქართველოში და ბრიტანული უნივერსიტეტი ერთ-ერთი პირველია, ვინც სახელმწიფო აკრედიტაცია მიიღო აღნიშნულ პროგრამაზე, რაც შეეხება უშუალოდ ფინანსების პროგრამას, ფინანსური სისტემები, ფინანსური ბაზრები, ფინანსური ტექნოლოგიები, ეს იმ საკითხთაც პროექტ არასრული ჩამონათვალია, რადგან ჩვენი მაგისტრანტები მომავალში უკვე მიიღებენ აკადემიურ ცოდნას და თავიანთ პრაქტიკულ გამოცდილებასთან ერთად შერწყმით მიიღებენ იმ სასულე პროდუქტს, რაც ბაზარზე მათ კონკურენტუნარიანობას ვფიქრობ, რომ ამაღლებს. რაც შეეხება პროგრამა შედგება საქმებისგან, ასევე გამოვარჩევდი სავალდებულო კომპონენტისგან პროექტს, რომელიც ეს პროექტი გულისხმობს ანუ კონკრეტული, რეალური კონკრეტული პრობლემის გადაჭრის გზების ძიებას ჩვენს აკადემიურ გუნდთან ერთად და მაგისტრანტს შეუძლია შემოგთავაზოს საკუთარივე კომპანიიდან რეალური ბიზნეს кейსი, ან ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ რაიმე პრობლემის გადაჭრა მისთვის საინტერესო საკითხებიდან გამომდინარე. ამ რეალურ ბიზნეს кейსი იმიტომ ხარს, რომ როგორც იცით, აღმასრულებელი პროგრამაზე მოითხოვება 5 წლიანი პროფესიული სამუშაო გამოცდილება, შესაბამისად ვარაუდობთ, რომ ჩვენი მაგისტრანტები იქნებიან დაბალი და საშუალო რგოლის მენეჯერები შეიძლება იყვნენ. შესაბამისად, საკუთარი კომპანიისთვის გამოიყენონ ეს ამ პროგრამის რესურსი, ვფიქრობ, რომ საუკეთესო არჩევანი იქნება. რაც შეეხება თვითონ საკნებს, ხო, რომ ჩავშალოთ, ანუ ჩვენ გვაქვს როგორც სავალდებულო ისე არჩევით საკნები. სავალდებულო საკნებში, რა თქმა უნდა, ეთიკური ღირებულებები დღესდღეობით მნიშვნელოვანია, გვაქვს ასეთ საგანი ბიზნეს ეთიკა და სოციალური პასუხისმგებლობა, ასევე ჩვენ გვაქვს ფინანსური ტექნოლოგიები, რომელიც ამჟამად უკვე ძალიან შემოდის, ხო, ნენა ვცდილობთ რომ ავუწყოთ ფეხი ჩვენს სხვა შორის უნდა აღვნიშნოთ, ბრიტანულმა უნივერსიტეტმა მიიღო ხელოვნური ინტელექტის უნივერსიტეტში გამოყენების რეგულაცია, ხო, ვიცით რომ იყენებენ ხშირად სტუდენტები, მაგისტრანტები ამ ChatGPT-ს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ რომ აკადემიურ ჩარჩოშიც მოვაქციოთ ეს. ეგეთ რეგულაციას ექვემდებარა. ეს არის საერთაშორისო პრაქტიკიდან აღებული, რომ უკვე სამეცნიერო წრეები ამაზე მსჯელობენ, რომ აი რადოსთ უნდა იყოს გამოყენებული ჩვენ ამ აკადემიურ სივრცეებში ეს AI. ანუ ბრიტანულ უნივერსიტეტში AI უკვე ლიცენზირებული კი არა და ჩვენ უკვე არა, ჩვენ ლიცენზირებული არის, ჩვენ ჯერჯერობით ვადგენთ ჩარჩოებს რა კუთხით შეიძლება ეს გამოვიყენოთ და შემდგომ რა თქმა უნდა განვაგრძობთ მასზე მუშაობას. შემდეგ ჩვენ გვაქვს საქმეები, როგორც არის ეს საერთაშორისო გლობალური ფინანსური ბაზრები, ასევე გვაქვს წარმოგეწიათ ექსიკეთეები. კი, ფინანსების შესავალიც გვაქვს რაოდენობრივი მეთოდები, ფინანსური რისკების მართვა, რისკის განსაზღვრის მეთოდები და ძალიან ისეთი საკმაოდ მსუყე ჩამონათვალი არის საკნების. ასევე არჩევით საკნებად ჩვენ თავაზობთ მომიჯნავე სფეროებსაც, აი მაგალითად გვაქვს ესეთ საგანი ჯანდაცვის ეკონომიკა. ანუ ვინც დაინტერესებულია მომიჯნავე დარგებით, ასევე გვაქვს შიდა აუდიტი, მოგეხსენებათ და კონტროლი არის ეს ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება როგორც საჯარო ორგანიზაციებში, ასევე კერძო ორგანიზაციებში. შესაბამისად, საკმაოდ ფართო სფეროს თავაზობთ და გვაქვს ასევე სწავლების თანამედროვე მეთოდები, როგორც არის პროექტებზე დაფუძნებული სწავლება, პრეზენტაციების მომზადება და სხვა. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ სამეცნიერო ბაზებთან ექნებათ ჩვენს მაგისტრანტებს წვდომა, JSTORY-ებს, კოდა, ასევე ჩვენ გვაქვს სხვა ხელშეკრულებები გაფორმებული და ბიბლიოთეკაც შორის მომსახურებაც გვაქვს სხვადასხვა ბიბლიოთეკებთან, ასე რომ მაღალი მოლოდინები გვაქვს და ველით ყოველივე საუკეთესოდ.